დენვერში კინოთეატრზე თავდასხმას 14 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Დაჭრილია 50 შეარაღებული პირი ფილმის ჩვენებისას დარბაზში შეიჭრა. ცრემლსადენი გაზი გაუშვა და სროლა ატეხა. Პოლიციის განცხადებით ეჭვმიტანილი უკვე დაკავებულია და მას წინააღმდეგობა არ გაუწევია. Პოლიციამ შენობასთან ახლოს ავტომობილზე ასაფეთქებელი ნივთიერებაც აღმოაჩინა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ეკუთვნის თუ არა ავტომანქანა ეჭვმიტანილს. It is. Yeah, they said gas bombs. Inashi shakrebilebma gazis bombebit shearagებული ადამიანი დაინახეს, რომელმაც ყველა მიმართულებით სროლა დაიწყო, რაც მოხდა საშინელება. De facto მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკის საპრეზიდენტო არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტი ბაკო სააკიანი ლიდერობს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით დათვლილია ბიულეტენების 45%, აქედან სააკიანმა ხმების 70% მიიღო. არჩევნებში 70000-მდე ამომრჩეველი მონაწილეობდა. ყარაბაღის არჩევნებს ოფიციალური ბაქო და საერთაშორისო საზოგადოება არ ცნობს. Burgas's terrorist showed his მოქალაქე მოაწყო ბულგარელი სამართალდამცველების ინფორმაციით 18 ივლისის აეროპორტთან 33 წლის ალჟირული წარმოშობის მეხდი გეზელმა თავი აიფეთქა. ადრე ის ავღანეთში უკანონოდ შეღწევის გამო 2 წლიან სასჯელს გვანტანამოს ციხეში იხდიდა. ბურგასის აეროპორტის ავტობუსში მოხდარი აფეთქების შედეგად 7 ადამიანი დაიღუპა და 30 დაიჭრა. Всичко това, което говорим. Ჩვენ დავადგინეთ თავდამსხმელის ვინაობა, იმედი გვაქვს მალე ჩატარდება ასაფეთქებელი ნივთიერებების ექსპერტიზა. სლოვაკეთის პოლიციამ უკრაინა-სლოვაკეთის საზღვარზე 700 მეტრის სიგრძის გვირაბი აღმოაჩინა. გვირაბით გადასატანად $2.5 მილიონ მეტი ღირებულების კონტრაბანდული სიგარეტი იყო გამზადებული. პოლიცია არ გამორიცხავს, რომ გვირაბით არალეგალებით სარგებლობდნენ, მაგრამ ძირთადად მის საშუალებით არალიცენზირებული იმპორტული სიგარეტი გადაჰქონდათ. სლოვაკური მხარის განცხადებით გვირაბის გასაჭრელად პროფესიონალური სამთო ტექნოლოგიებია გამოყენებული. პოლიციამ ტვირთის მფლობელები დააკავა. უკრაინულ მხარესთან ერთობლივი სამძებრო სამუშაოები გრძელდება. Suzuki's ქარხნის ერთ-ერთი მენეჯერი დაიღუპა ინდოეთში ქარხნის მართველებსა და მუშებს შორის შეტაკებისას. დაჭრილია 2 იაპონელი თანამშრომელი. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით მუშები რკინის საგნებით იყვნენ შეარაღებულნი. მათ ქარხნის ერთ ფლიგელს ცეცხლი წაუკიდეს. დაკავებულია 90 მუშა. Suzuki's ქარხანამ, რომელიც ინდოეთში უდიდესი ავტომწარმოებელია, პროდუქციის გამოშვება შეაჩერა. ზარალი დღეში $16 მილიონ შეადგენს. ამ არეულობის შედეგად კომპანიის ზარალმა უკვე $570 მილიონ გადააჭარბა. With a